თან ხوار გილაპარაკია, ახوار შეხვედრი ხარ. რა ვიცი დედა, ეხლა საუბრით არ მისაუბრია. რა ვიცი, არც მინახავს. არ გაუშარა დედა, ეს ადვილად ხელს ნუკრავს სიყვარულს. მამი, არ მომეკარო, ხა თორე კიულსავტე ხაქვე რა. რაღაცა უნდა გითხრა, მე გავქრები შენ ცხოვრებიდან. ქაქვა და მზიან ამინჩი. ეს თუ გადიხარ გამოყვები რამეს გასვლა მინდა, მადრიდა უნდა ნახო უეჭველი. ოღონ დღეს ვაპირებ რომ იმენა ძალიან ისე დავალაპარაკო რა, ერთხელ და საბოლოოდ. რატო ბიჭო, რატო მოვიქეცი ცუდად? ამიხსენი. მისა მისცეს თავი ხელში ვიყვანო მისცეს, ანუ დამშვიდი ლაშა. მომისვენე მომყა. ერთი შანსი მომეცი რომ ეს ჩემი დამპალი შეცდომა რაღაცნაირად გამოვასწორო რა. რაჭაში სად დადიოდით რომ ესობეთ? ნიკორწმინდაში. ნიკორწმინდაში? მე ეს ნიკორწმინდელი ვარ, მე ვაჩაძე ვარ. ლევან ვაჩაძე. გააჩერდი ბიჭო. გააჩერდი ბიჭო, რას მეუნები ახლა? დღეს იყო კურიერი მოსული წეღან რა. გუგა ხო აქ ცხოვრობს? იბატონო, მეთქი და აგ მეცით ეს. დაბუნდი. შაბათს. საღამოს 9:00-ზე. სერიალი თეთრი, მშრალი, ხიდი. ტელეკომპანია TVC-ს ეთერში.